მუბარაკის გადადგომის შემდეგ ეგვიპტის შეიარაღებული ძალების უზენაესმა საბჭომ პარლამენტი დაითხოვა და მოქმედი კონსტიტუცია შეაჩერა. უახლოესი 6 თვის განმავლობაში ახალი არჩევნების ჩატარებამდე ქვეყანას დროებითი მთავრობა უხელმძღვანელებს. ოპოზიციის მოთხოვნების და აკმაყოფილების მიუხედავად კი დემონსტრანტები ტაჰრირის მოედანზე კვლავ იკრიბებიან, რაც შეეხება ეგვიპტის ექს-პრეზიდენტ ჰოსნი მუბარაკს, უცნობია თუ სად იმყოფება ის ამჟამად. გავრცელებული ინფორმაციით ეგვიპტის ყოფილი ლიდერი მძიმე მდგომარეობაშია და შარმ ელ-შეიხში საკუთარ რეზიდენციაში მკურნალობს. ეგვიპტეში კონსტიტუციის მოქმედება შეჩერებულია. არ არსებობს საკონსტიტუციო სასამართლო, დაითხოვეს პარლამენტი. ძალაუფლება შეერაღებული ძალების უზენაესი საბჭოს ხელში გადავიდა. ისინი ეგვიპტეში სიტუაციის დასარეგულირებლად მკაცრი ზომების მიღებასაც არ გამორიცხავენ. 20-დღიანი არეულობის შემდეგ ქვეყანას ქაოსიდან გამოსვლა და ნორმალური ცხოვრებისკენ დაბრუნება სჭირდება. ჰოსნი მუბარაკის გადადგომის მიუხედავად მომიტინგეები ტაჰრირის მოედანზე არ იშლებიან. ეგვიპტის პოლიციის რამდენიმე ასეულმა თანამშრომელმა დღეს ცენტრალურ მოედანზე მარში ჩაიარა. სამართალდამცველებს ეროვნული დროშები ეჭირათ, ისინი რევოლუციისა და ხალხის მხარდამჭერ ლოზუნგებს გაიძახოთნენ. პოლიციელების განცხადებით, ამ გზით მათ არეულობისას დაღუპულებს მიაგეს პატივი. ხალხის ნაწილი ვართ და ჩვენი ხალხი მიყვარს, ჩვენ ერთი საზოგადოების წევრები ვართ და ჩვენს ხალხს ვიცავთ. არ გსურს ხალხის სიძულვილი დავიმსახუროთ, რომელიც ვთხოვთ, რომ ყველა ტირანს სამაგიერო მიესხოს. ტაჰრირის მოედანზე კვლავ ჯარისკაცები და სამხედრო პოლიცია ამობილიზებული. საპროტესტო აქცია კაიროში გუშინ გვიანობამდე გრძელდებოდა. ოფიცრებმა მომიტინგეებისგან მოედნის დაუყოვნებლივ გათავისუფლება მოითხოვეს და იქაურობა ძალის გამოყენებით დაატოვებინეს. მათ რამდენიმე ადამიანი დააკავეს კიდევაც. ჯარისკაცებმა ტაჰრირის მოედანი ნაგვისგან გაასუფთავეს და მიტინგით დაშალეს, თუმცა რამდენიმე საათში მოქალაქეები კვლავ შეიკრიბნენ. დემონსტრანტების განცხადებით, ჰოსნი მუბარაკის წასვლა მხოლოდ ერთ-ერთი მოთხოვნა იყო. ახლა მათ სამუშაო ადგილების შექმნა და ხელფასების გაზრდა სურთ. საპროტესტო აქციებში სახელმწიფო უწყების მოსამსახურეებიც მონაწილეობენ, მათ შორის არიან ბანკების თანამშრომლებიც. მათი პროტესტის გამო ეგვიპტეში ბანკები კვლავ დახურული რჩება. მომიტინგეთა განცხადებით, მრავალი წლის განმავლობაში მათ ძალიან დაბალი ხელფასები ჰქონდათ. ახლა კი პრეზიდენტის გადადგომის შემდეგ რეალური ცვლილებები სურთ. ჩვენ ხელფასების გაზრდას მრავალი წელია ვითხოვდით, თუმცა ყურადღებას არავინ გვაქცევდა. ვინმე თუ დაიჩივლებდა, სამსახურიდან ითხოვდნენ. თუმცა ახლა ეგვიპტეში ყველაზე მნიშვნელოვანი, რაზეც მოსახლეობა საუბრობს და ადგილობრივი გაზეთები წერენ, არა ხალხის უკმაყოფილება, არამედ ეგვიპტის ყოფილი პრეზიდენტის ჰოსნი მუბარაკის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა. ადგილობრივი პრესის ინფორმაციით, ის უმძიმეს ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში იმყოფება და მკურნალობაზე უარს აცხადებს. გავრცელდა ინფორმაცია, რომ მუბარაკი კომაშია. მას შემდეგ, რაც ეგვიპტის ექს-პრეზიდენტმა ძალაუფლება ვიცე-პრეზიდენტ ომარ სულეიმანს გადააბარა, თავი შეუძლო დიგრძნოთ და შარმ ელ-შეიხში საკუთარ რეზიდენციაში იქნა გადაყვანილი, სადაც მას ორი პირადი ექიმი ახლავს. ამ წუთას, როდესაც თქვენ გესაუბრებით, პრეზიდენტი შარმ ელ-შეიხში იმყოფება. სხვა ინფორმაცია რომ მქონოდა, აუცილებლად გეტყოდით, თუმცა რამდენადაც ვიცით, ის ახლა შარმ ელ-შეიხშია. თვით მხელველები ჰყვებიან, რომ ტელეეთერით გამოსვლისას მან ორჯერ გონება დაკარგა. ამავდროულად მუბარაკი ქვეყნის დატოვებაზე უარს აცხადებს და დაიფიცა, რომ ეგვიპტის მიწაზე მოკვდება.